მე გავუთმე ახსნა და არ ვიცი რა იყო პროტესტი. ალბათ იოანე ოქრაბერი დაიგეთ. ხო, ნუ ხა ხო ვიცით რაც არის პროტესტის მიზანი. ანუ რეალურად ალბათ ბიზნესის იყო რომ მიაჩნიათ რომ მაგრამ აი ფოტოგრაფ დაეჩაჟურე კიდევაც და დონე დაარქეს კიდე. ეს არის ფუნდამენტალისტური შავრაზმობით გაწყობილი ხალხი რომელიც ებრძვის გასვავებულს ამქანაში და სამართალდამცავ ორგანოებმა უნდა გამ შემთხვევაში იქნება ზეწოლა ფიზიკური სიტყვები ფსიქოლოგიური სხვანაირი არავის არ აქვს უფლება ჩაერიოს და არ მოხდეს ჩვენ უფლება თქვა ჩვენი აზრი და გამოხატოთ ასევე ევროკონვენციის მიერ თემთან მეტეთქმული გვაძლევს ამ საშუალებას ამ შემთხვევაში როდესაც ხდება ესეთი ძალადობა და საშიშროება წარმოადგენს ადამიანს ფიზიკურ საშიშროებას მანიფესტანტისთვის, დემონსტრანტისთვის, რა თქმა უნდა, უნდა ჩაერიოს პოლიცია და ეს საშიშროება აღარ იყოს. რათა ჩვენ გქონდეს საშუალება გავაგრძელოთ მანიფესტაცია ისევე მშვიდობიანად, როგორც ამას ვაგრძელებთ. ანუ თქვენ ამ პიროვნებების მიმართ, ანუ პრეტენზია გადაჭრით, ხო? ჩვენ მიგვაჩნია რომ დაცული უნდა იყოს კონსტიტუციის 25. ხო, აი ამ დროს ანუ რაც მოხდა, თქვენ ადასტურებთ, ხო, აი ფაქტი რა მოხდა? ცდელობა იყო ძალიან. ცდელობა იყო ფიზიკურად შეგეთ, თქვენ დაგიპილისტეთ ან ამ ცდელობა იყო, რომ დავეშინებინეთ, აღეკვეთეთ ჩვენი აქცია. ეს ცდელობა ზუსტად როგორ დაგიკონკრეტოთ? სიტყვიერი შეურაცხყოფით რომელიც არ ვიცი ჩვენ გადავიდოდა ფიზიკურ ძალადობაში, თუ არ გადავიდოდა, ამ მომენტის ჩვენთვის უცნობია, იმიტომ რომ არ გადასულა. ანუ ეს მხოლოდ აღვლა სიტყვიერი იყო შეურაცხყოფა. იყო დროული თქვენი ჩარევა, ისთვისაც მომდა. სადეს დათმა, სულდა გამივარდა. პრესის ან მოვილიდე თავი, კარი ისე და გავწვიე ხო. რა დათმა, მე არავისთვის არ დამი. სიტყვაში შეურაცხყოფები ახლა მაგდროს როცა მოდის ის რაღაცა შეიძლება დამოიწყოს. რა, ვინამდე მე მიატენეთ თუ არა там магино ყველაფერი მოკი რა შეიძლება მე შესაბამისად ვიჩანი როცა მომდა ესე თავი და ის